რამიშვილი, თამარ კინწურაშვილი, გიგი თევზაძე, საზარ სუბელიანი და სხვანი, რომელთა გვარსახელებიც მრავალჯერ დამისახელებია, მოითხოვდნენ, რომ ტელევიზიას ბერები პედერასტებად, ხოლო მონაზვნები ლესბოსელებად წარმოეჩინა. ცნობილია ისიც, რომ ეს ხალხი თავის დროზე სწორედ მევამხილე, ამიტომ გიჟად გამომაცხადეს. Მინდა გითხრათ, რომ ამ თათბირებზე მეტად აქტიურობდა ამხანაგი დავით ბაიჭაძე. Рато, имитом ром сулит педерастия. Имадия шеурац опад армии гэб тамхана годавит. Ткэхом педераста да лесбоселта дидикомаги бзандебит. Холо картвели кацис бедигбали, араз дрозгац ухэбдат. Рчевац макс ткэнтвис. Разги рчев, субелиан смибадзек, и субари гахта. Ткэнки давит байчадзе. Арк сурт укэ давит сул педераста дикцет.